თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრი პრემიერისთვის ემზადება თითქმის საუკუნე ნახევრის შემდეგ. ჯუზეპე ვერდის ოპერა ბედის ძალა შესრულდება, წარმოდგენა ხვალ 29 ოქტომბერს გაიმართება. ნახოთ ხცელი სიუჟეტი. Შემდეგ ჯუზეპე ვერდის ოპერა ბედის ძალა თბილისის ოპერის და ბალეტის თეატრში კვლავ შესრულდება. Ჩვენი თეატრის სცენაზე 1878 წლის შემდეგ სრული ვერსიით წარმოდგენა არ დადგმულა და მხოლოდ ფრაგმენტების სახით ან საკონცერტო ფორმატით სრულდებოდა. 29 ნოემბრიდან კი მაყურებელს კვლავ ექნება შესაძლებლობა ჯუზეპე ვერდის ეს გენიალური ოპერა იხილოს. იტალიიდან საქართველოში რამდენიმე თვის წინ ტექნიკური ჯგუფი ჩამოვიდა, ამჟამად კი თეატრში პრემიერისთვის მზადება მიმდინარეობს. სპექტაკლში მონაწილეობას მიიღებენ თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სოლისტები, გუნდი, ორკესტრი და ასევე მოწვეული მომღერლები. Მე ვასრულებ ლეონორას პარტიას. ეს არის ურთულესი როლი, ურთულესი როლია და რა ვიცი, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ისევ მომიწია ამ პარტიის სიმღერა. ადრე ვიმღერე საკონცერტო შესრულებით, როცა ოპერა იყო დაკეტილი და ეხლა, ნუ როგორც იქნა დაიდგა და რა ვიცი, ბედნიერები ვართ და ველი მაყურებელს, ჩემს გულშემატკივრებს დიდი სიამოვნებით. ძალიან გვიხარია ყველა. მომღერლებსაც, ორკესტრსაც და მაყურებელსაც ძალიან უხარია, იმიტომ რომ ყველა არის ძალიან დიდი ინტერესით და ყველა მირეკავენ და როდის არის სპექტაკლი და უკვე ყიდულობენ ბილეთებსაც ძალიან მახარებს და რა ვიცი, აი ჩამოსულებიც არიან ჩვენი ქართველი მომღერლები, რომელიც უცხოეთში მოღვაწეობენ, იგივე ჯორჯიკია, იგივე რამაზ ჩიკვილაძე იმღერებს. მიხარია, რომ გავცოცხლით და რაც შეიძლება ყველა ძალას ხარჯავთ იმისთვის, რომ ეს კარგი პრემიერა გამოვიდეს. ჯუზეპე ვერდის ბედის ძალის მსოფლიო პრემიერა 1872 წლის 10 ნოემბერს შედგა. ახალი ვერსიით წარმოდგენა 1969 წლის 27 თებერვალს ლასკალაში დაიდგა და დიდი წარმატება ხვდა წილად. ხანგრძლივი დროის მანძილზე ეს ოპერა კომპოზიტორის ნაკლებად პოპულარულ ნაწარმოებად ითვლებოდა. მისი აღორძინება მეოცე საუკუნეში დაიწყო. ბედის ძალის ყველაზე წარმატებულ დადგმებად ლონდონის სამეფო ოპერის თეატრში 1992 წელს დადგმული სპექტაკლი და ნიუ-იორკის მეტროპოლიტენ ოპერის 1996 წლის დადგმა ითვლება. სპექტაკლში მთავარ როლს ტენორი კონსტანტინე ყიფიანი ასრულებს. აღსანიშნავია, რომ ოპერის მომღერალი ესპანეთიდან ცოტა ხნის წინ დაბრუნდა, სადაც მონსერატ კაბალიეს კონკურსში გაიმარჯვა. ძალიან საპასუხისგებლო როლი მაქვს ამ სპექტაკლში დონ ალვარო, ვის გარშემოთაც ტრიალებს ეს რაღაცა უბედურება, რომელსაც ბედის ძალა ქვია. არის უმაღლესი დონის მუსიკა და მე ვფიქრობ, თუ ადამიანებს გვიყვარს ოპერა და რა თქმა უნდა მუსიკა, უნდა მოხვიდეთ აუცილებლად და ნახოთ ეს არაჩვეულებრივი სპექტაკლი ჯუზეპე ვერდის ლა ფორცა დელ დესტინო, ბედის ძალა. ყველა რეგულაციის დაცვით ვაგრძელებთ მუშაობას, ძალიან საინტერესო მუშაობას და ეს პრემიერა თავისთავად ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენი თეატრი ფეხს უწყობს თანამედროვე მუსიკალურ ცხოვრებას ყოველთვის ბოლო პერიოდის განმავლობაში და ამჯერადაც არ ჩამორჩით ამ საერთო ტემპს და ეს არის ახალი ჩვენთვის სრულიად ახალი პრემიერა, რომელიც თავად მუსიკოსებსაც ძალიან გვაინტერესებს, პარმის თეატრის სპექტაკლი. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებით ჩაივლის ეს პრემიერა, იმიტომ რომ ხალხის მოლოდინიც ძალიან დიდი მოტივაციას გვაძლევს, ხოლმე ყველა სპექტაკლის დროს სავსეა ჩვენი დარბაზი, ესაც რეგულაციების დაცვით, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ გვანახებს და გვიდასტურებს იმას, თუ რამდენად დიდი სიყვარულია საქართველოში საოპერო ხელოვნების მიმართ და ამ სპექტაკლზეც იმედი მაქვს, რომ ყველაფერი წარმატებით ჩაივლის. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში საპრემიერო სპექტაკლები 30-31 ოქტომბერს და 7, 13 და 14 ნოემბერს შედგება.